მინდა ყოველას მოუწოდო, არ ვიცი ჩემი კამერა რომელია, ყოველ ადამიანს მინდა მოუწოდო, რომ ნუ გააკეთებთ აქცენტს ხოლმე ფაიზერზე. ეს მოწოდება წეს ჩემგან არ უნდა მოდიოდეს, უნდა იყოს საინფორმაციო კამპანია, რომელიც ასევე არა, ამას ასევე არ ახორციელებს გაყოლით საერთოდ არის მავნებლობა და ყველა ვარ ის ის მაგრამ ბატონ პაატა იმნაძეს და ბატონ ამირან გამყრელიძეს რომელსაც ევალება ამ ყველაფერზე მუშაობა აქამდე ან უნდა მოეყვანა სრულ ჭკუაზე ხელისუფლება და ჩაეყენებია ის ადამიანები. ამიტომ ბატონი გამყრელიძე და იმნაძე ამ ხრივ სუსტად მუშაობენ. არა, ბატონი ამირან გამყრელიძე და ბატონი პაატა იმნაძე საბოლოო ჯამში მაინც არიან ასე ვთქვათ კონიუნქტურის მსახურები აღმოჩნდნენ და არა საკუთარი მოვალეობის, იმიტომ რომ მათ ადგილას აი ამის შემხედვარ ეხა რაც ხდება განსაკუთრებით ზაფხულში, როცა სოფლიოში პირველ ადგილზე გავედით უკვე დღეს ოფიციალურად. სიტრიანობითაც და ახალი შემთხვევებითაც ასეთი ურჩობის შემთხვევაში თავრობის ისინი უბრალოდ გადამდგარებული, იმიტომ რომ აქ არ შეიძლება სიკვდილის სახურება და სიკვდილის მომტანი ასე თქვა თავრობის სახურება ადამიანების საწინააღმდეგო. მითხოვდეს როცა გამყრელიძეს როცა თავად ეს რომ გადადგნენ ხო? ან აქ კიდევ ერთხელ შეუძლიათ მათ დააყენონ კონკრეტული რეგულაციების საკითხი და დაცულობის დღეს რა ხდება? აი, რა უნდა გაკეთოს? დიახ, რეგულაციების თვალსაზრისით ორი რამ უნდა გაკეთოს? ორი რამ უნდა გაკეთოს? წინა პოლიტიკურებს რომ არჩევნებს ირავენ ადამიანების სიცოცხლეს. თქვენ ამბობთ ეპიდემია რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ 6000-ის მაგრამ მინიმუმ 3000 ადამიანის გარჩენა შეიძლებოდა რომ კონცერტებს არატარებდნენ, ეხა ეს ხო საერთოდ კატასტროფა რაც ხდება წლუკიანის უწყებაში, რომ არ ხდებოდეს, რომ ხდებოდეს ვაქცინაციის სათანადო რეკლამირება არ ხდება. ცალკეულ ინტერვიუში გამყრელიძის და იმნაძის რაღაცის თქმა რაც ხშირი შემთხვევაში შეიძლება სწორი იყოს, არ არის საკმარისი.